თქვენ იცით, პანდემიის პერიოდში მთელი მსოფლიოს ეკლესიები ჩაკეტეს ფაქტიურად. დაკეტეს ბერძნული ეკლესიები, დაკეტეს რუსული ეკლესია. ხალხს არ უშვებდნენ შიგნით. იჭერდნენ და აი საბერძნეთში მღვდელი დაიჭირეს. იმის გამო რომ წირვა ჩაატანა პანდემიის დღეებში. საქართველოს ვერავინ ვერ შეეხო. საქართველოს ვერავინ ვერ შეეხო. პატრიარქთან მოდიოდნენ უწმინდესო დაკეტე და გახსოვთ ტელევიზორში კუბოები დაირგვება. მოდიოდნენ უწმინდესო, აი ეს და უწმინდესო, თუმცა უწმინდესი ისმენდა მაშინდელი მთავრობა მოდიოდა რომ ეუბნებოდა რომ დაკეტეო ეკლესიები. ისმენდა უწმინდესი და დაიღლებოდნენ ლაპარაკით ერთ საათი. უწმინდესი ძალიან წყნარად იტყოდა ტაძრები არ დაიკეტება. დამთავრდებოდა მის ყველაფერი და აღდგომას თვითონ წირა უწმინდესმა, ხო გახსოვთ მაშინ მთელი ღამის თევა ჩაატარა. აგერ ჩემი შვილები სულ ყველა ესწრებოდნენ იმას და ოჯახსევე.